ეხლა ჩვენ ვიმყოფებით ქვემო ქართლში, ბოლნისი დმანისის სატყეო უბანში, ფახრალო სატყეოში. Აქ ჩვენ ძირითადად გვაქვს ფიჭვის კულტურები, რომელიც დაახლოებით 50-60 წლის წინ არის გაშენებული და უკვე როგორც ხედავთ, ტყეთ არის ქცეული. Მარტო ფიჭვი არა აქ, ტუიაც არის შერგული და ქვეტყი არის სხვადასხვა ჯიშების. Ძალიან საინტერესო, ძალიან სპეციფიკური დარგია მეტყევეობა. Nu, ცოტა იშვიათია ქალისთვის ეს სპეციალობა, მაგრამ ჩემი მუშაობის პროცესში იმდენი კარგი სპეციალისტი შემხვდა და იმდენი კარგი თანამშრომელი, ნამდვილად აი შემიძლია ვთქვა, რომ საერთოდ არ გამჭირვებია შეგუება ამ სამსახურისთვის. Ძალიან ხშირად მიწევს უბნებზე გასვლა, ძირითადად აი ტყის კულტურებში და თვითონ ტყეში, ტყე კაფების დასათვალიერებლად. სატყეოში ფაქტიურად აი ძალიან მრავალმხრივი სამუშაოებია, ძალიან და ძალიან საინტერესო. აი ხლა შემოდგომის პირზე ეს ტყე, აი თქვენც კარგად ხედავთ როგორი ლამაზია, უკვე ფერსი ცვლის ტყე და ზოგადად ყოველთვის ლამაზია ტყე. ყველა პერიოდში, აი ფოთოლდაცვენილი ხეც კი ძალიან ლამაზია. Ბუნება ზოგადად ყველა ადამიანს თავისებურად უყვარს, მაგრამ როცა ყოველდღიური კავშირი გაქვს და ყოველდღიურად ახალ დაკავშირებული, მაშინ განსაკუთრებულად, რა თქმა უნდა. მეტყევეს მთელი წლის განმავლობაში ტყეშია სამუშაო. ეხლა ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე, უფრო გაზაფხულზე მიწევს გასვლა, ძირითადად როცა ხდება ტყის დარგვა, ნერგების დარგვა. ეხლა ჩვენთან ძირითადად სატყეოში არის ბუნებრივი განახლების ხელშეწყობის პროექტები. როგორც ამბობენ, არ ვაკეთებ ნაკლებ საქმეს. ხო, შეიძლება ჩემი თავის მიმართ უფრო მეტი მოთხოვნილება მქონდეს და ის, მაგრამ როგორც ამბობენ, სერიოზული მეტყევე ხარო და სერიოზულ საქმეს აკეთებო. შარშან ამ დროს ზუსტად 2023 წლის 10 ოქტომბერს წლის საუკეთესო მეტყევე დამასახელეს, საჩუქარიც გადმომცეს. ხო და ძალიან ძალიან გახარებული ვიყავი. Ხო და თვითონ მინისტრი იყო ბატონი ოთარ შამუგია. ხო და მომიწია მინისტრთან ერთად ტორტის გაჭრაც. შემოდგომით ყველაზე უფრო მიყვარს ტყე. ძალიან ფერადია, აი ძალიან. ისე ვარ უკვე ამ პროფესიაზე შეყვარებული, რომ სხვა ვერაფერი წარმომიდგენია, რომ აი სხვა პროფესია რომ